ნატო მოგესალმები პირდაპირ ეთერში ხარ და გისმენთ. მოგესალმებით, ანუ ნახო, რუსთაველის ქუჩა ეხლაც გადაკეტილია. გესმით შეძახილები. სწორედ ამ შეძახილების ფონზე მოდიან დემონსტრატები. მშველობით რუსთაველის ქუჩაზე აქ პარალიზებულია ხედავთ თქვენს მოძრაობა. შეიკრიბნენ დაკავებულები. სოლიდარობის გამოსახატავად უნივერსიტეტის კიბერთან ხედავთ მეთქო ოპერატორს გაჩენოთ როგორ ხდებიან მათ მოქალაქეები სიგნალებით ხელისაწვით წაშებით არავინ აპროტესტებს იმას რომ ეხლა პარალიზებულია ქალაქი ყველა ესალმება ყველა უერთდება ხედავთ რომ ტრანსპორტში აი საქართველოს დროშებიც კი აქვთ აი როგორ ხდებიან მოქალაქეები აქციის მონაწილეებს რომლებიც ეხლა მიემართებიან პოლიციის მთავარ სამმართველოსთან, სადაც უნდა გააპროტესტონ და დაგმონ ის ძალადობა, რომელსაც ხედავთ. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. მივდივართ პოლიციის სამმართველოსთან. ამდენი დღეა ბათუმში აქციები და ყოველ დღე სამსახურად იქცა ეს ყველაფერი. არ გეშინიათ? არა, არ გეშინია და ჩვენ მუდმივად ვეცდებით, რომ ევროპაში შევიდეთ და ჩვენია ევროპა, იმიტომ რომ ჩვენც ევროპელები ვართ. ნამდვილად ჩვენც ევროპელები ვართ, არავინ აპირებს რუსეთს დაუთმოს ეს ქვეყანა ამას ეს გესმის ყოველ დღე აბსოლუტურად. რა იქნება თქვენი მთავარი სათქმელი დღეს აქი? ჩვენი მთავარი სათქმელი ის არის, რომ სამშობლოს რუსეთს კი არა, არავის დაუთმოს საერთოდ და მითუმეტეს ასეთ სისხლიან ქვეყანას და სისხლიან რეჟიმს. მადლობა. სისხლიან რეჟიმთან დაკავშირებით დღეს აქ გაკეთა ლარა ოს უნდა ვკითხო ლარა უკაცრავად პირდაპირ ეთერში ვართ. ლარა არის ერთ-ერთი ის ახალგაზრდა, რომელმაც ჯერ კიდე უნივერსიტეტიდან დაიწყო პროტესტი. ყველასთვის ცნობილია, რომ ბათუმში დაიწყო პირველად ესე ვთქვათ მასშტაბური პროტესტები და ლარა იყო ერთ-ერთი. ლარა, არ დაიღალე? არა. და რა იქნება შენი მთავარი სათქმელი? იმიტომ რომ ყოველ დღე დილიდან ხედავ აქციებს და ალბათ დღე არ მახსოვს, როცა არ დამენახე. ახლა ყველაფერი უნდა გადავდოთ გვერდზე. სამყაროში ქართველი ერი ყოველთვის იბრძოდა საკუთარი ქვეყნის დასაცავად. ეხლა არის ის პერიოდი, როცა უნდა გავიფიცოთ და რუსულ რეჟიმს პირისპირ უნდა ვუთხრათ, რომ გმობთ ძალადობას და არ ვაღიარებთ არალეგიტიმურ ხელისუფლებას. მადლობა. ძალიან ბევრი ადამიანია შვიცარია, ანუ მინდა გითხრა, აქცია დაანონსებული ერას მოედანზე, თუმცა მანამდე შეიკრიბენ ადამიანები, რომელსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ, ისინი პოლიციის სამმართველოსკენ მიემართებენ, შვილებთან ერთად არიან მოსულები. პირდაპირ ეთერში ვარ, უნდა გითხოთ, პატარა შვილთან ერთად ხართ მოსული, რატომ? იმიტომ რომ გვინდა კარგი მომავალი ჩვენი შვილებისთვის და ქვეყნისთვის და ყველასთვის. ეხლა ვინც ქუჩებში არ დგას, იმათვისაც. მადლობა. ყველა დღე ხედავ აქციაზე. ძალიან რთულია განსაკუთრებით თქვენთვის ეს ყველაფერი და არ შემიძლია არ გკითხო, არიღლებით? არა. არ ვიღლები და მანამ არ დავიღლები, სანამ ჩემი სინდისის ხმა მიკარნახებს, რომ აქ ვარ საჭირო და აქ წდება ჩვენი ქვეყნის ბედი, იმიტომ რომ ყველა დემოკრატიული ინსტიტუცია ანუ მოკვდა, აღარ არსებობს და ყველა მნიშვნელოვანი საქმე, ყველა ქვეყნისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები წდება ქუჩაში სამწუხაროდ. ამიტომ სანამ ეს მდგომარეობა გვაქვს, რომ ჩვენი უფლებები ირღვევა, გვცემენ სასტიკად, გვისწორდებიან, მანამდე ცხადია ვიქნები ქუჩაში, იქ სადაც ჩემი ხალხია და სადაც ყველაზე დიდი სიმართლის ნაპერწკალია, მოკლედ და გელოდებით ყველას. დიდი მადლობა. თქვენც გითხარით, რას იქნება თქვენი მთავარი სათქმელი? ჩემი მთავარი სათქმელი ის არის, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუშვათ ოკუპანტ რუსეთში შესვლა, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს იმის მიზეს, რომ მე უმეტესად ომი და დარბევა მე უფრო მეტი იქნება და ჩემი მთავარი სათქმელი ამთავრებისთვის იქნება, რომ ჭკუა მოუხმონ და საქართველოს გვერდში ნამდვილად დაუდგნენ. არავითარი რუსეთი და არავითარი პუტინი.
საქართველოს გამარჯვებას და საქართველოს გზა ყოველთვის იყო ევროპაში და დღემდე ევროპაშია. დიდი მადლობა, ჩვენ ცოტა ჩამორჩით კოლონას, მაგრამ ლიზა დავინახე. ლიზა, თან ვიაროთ, რომ არ ჩამორჩეთ კოლონას, რომელიც მიდის პოლიციის სამართლოს და მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეტყვი. რა არის შენი მთავარი საქმეში? შენ იყავი იმ აქციებზე, როცა ვაპროტესტებდით და მართლაც მთელი ბათუმი ქუჩაში იყო რუსული კანონის წინააღმდეგ. ეხლა ყოველ დღე აქციებზე სამსახურად იქცა ერთგვარი, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ადამიანს, ენაცვლებიან კიდევაც, რომ აი ვინც არ მუშაობს დილით სხვა ლოკაციებზეა საღამოს და არ იღლებით, ან არ გეშინიათ? მაშინ როცა მე არ ვდგავარ აქციაზე და არ ვარ ჩემი ქვეყნის სადარაჯოზე, მაქვს დანაშაულის შეგრძნება და ხშირად ვფიქრობ, რომ რაც ფიქრობენ ის ადამიანები, რომლებიც ხმას არ იღებენ. იმიტომ რომ დანაშაულის შეგრძნება მაშინ როცა შენს ქვეყანას ყველაზე მეტად სჭირდები, არის უპირობო. ამიტომ მინდა რომ მთელი გულით, გულწრფელად მოვუწოდო ყველას, ვისი ხმაც ყველაზე მეტად ღირებულია და დღეს თითოეული მოსახლეობის, ინდივიდის ხმა არის ღირებული. განსაკუთრებით თქვენ, ვინც ხართ დასაქმებული საჯარო სექტორში. განსაკუთრებით თქვენ, ვინც წარმოადგენთ ბიზნეს სექტორს. ამოიღეთ ხმა, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში მოგვიწყვეს ჩვეულებრივი სასაკლაო. ადამიანებს, ახალგაზრდებს, მოხუცებს, დედებს, უკრავენ შვილებს. ამიტომ უბრალოდ გაიღვიძეთ, იმიტომ ხვალ შეიძლება ან ვეღარ გაიღვიძოთ საერთოდ, ან გაიღვიძოთ საქართველოში, რომელიც იქნება არა საქართველო, არამედ რუსეთი. ამიტომ უბრალოდ გთხოვთ, გეხვეწებით და მოგიწოდებთ, რომ ამოიღოთ ხმა და დადგეთ ჩვენი ქვეყნის სადარაჯოზე. მადლობა. ანა, აი ესეთი მდგომარეობა ამ წუთებში, შავი ზღვის პირა ქალაქში, ჩვენ ჩამოვრჩით უბრალოდ კოლონას, მივდივართ პოლიციის მთავარ სამმართველოსთან აჭარის, სადაც უნდა გააპროტესტონ აქციის მონაწილეებმა ის ძალადობა, რაც ჩვენ ყველა ვნახეთ, ის შემზარავი კადრები და აქვე მინდა ჩვენს მაყურებელს უთხრა, პირველობის მაყურებელმა უკვე ნახა ეს კადრებიც, რომ ბათუმში თითქმის ყველა მოსაცდელში, ყველა დაწესებულებაზე, სადარბაზოში არის ამ დროისთვის გაკრული რეჟიმის მიერ სასტიკად ნაცემი და დარბეული ახალგაზრდების ყველა ადამიანის ფოტოები, ყველას სხვათა შორის საჯარო სამსახურებთანაც გააკრეს, მათ შორის იუსტიციის სახლშიც.